ფოთში დღეს კორონავირუსის 14 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ინფიცირებულები სხვადასხვა პროფესიის ადამიანები არიან. მათ შორის არიან ბავშვებიც. Regionis Maštabit Sukdidis Infekciuri Saavedam Opus Laboratoria și Gamukleuli. Samas Ormuzdat Rametin Imushidan Samuzdat Schraze Dadebiti Pasuhia. Akedan Ormuzdat Chuidmeti Shemtova Dapixirda Zugdici. Madgan Shvidiuka Dadas Urebuli Shemtovis Kontakte Biarien. Sami Shemtova Senakshi. Erti Shemtova Dapixirda Hopsada Abashashi. Aseve Erti Shemtova Dapixirda Okupirebuli Abhazetis Territoriaze. Mimdinareops Ahali Shemtovis Kontakte Biskamulina. Ruchis Klinika Shim Kurnalupis Kurs Asoci Covid Patienti Gadis Akedan 15-ის მდგომარეობა შედარებით მძიმეა. Ბოლო 24 საათის განმავლობაში რეგიონის მასშტაბით გამოჯანმრთელდა 11 პირი. Მათ შორის 10 რუხის კლინიკიდან და 1 ფოთის კლინიკაში მკურნალობდა. Რეგიონის მასშტაბით სულ საკარანტინო სივრცეში 177 ადამიანი იმყოფება. 23 ოქტომბრის მონაცემებით სულ ახალი 14 შემთხვევა აქვს. Sul შეთხოთა რაოდენობა არის 169. აქედან 50 არის გამოჯანმრთელებული, აქტიური პაციენტი ყავს 119. Სტაციონარულ მკურნალობას 18 პაციენტი აწარმოებს. Მათ შორის 16 ფოთის კლინიკაშია. 2 პაციენტი ბოკერიას სახელობის კლინიკაშია გადაყვანილი. Კარანტინში ყავს 12 პაციენტი და ბინაზე 89 მკურნალობს. Sul დღეს ჩავდა და 40 პაციენტს ტესტირება. Აქედან 3 გეგმიურია და 17 ახალი შემთხვევის სიმპტომურ კონტაქტებს ვიკვლევთ.